Donald Trump-მა დანიის პრემიერის განცხადებას უხამსი უწოდა. Მისი თქმით, დანიას გრენლანდიის ყიდვასთან დაკავშირებით უბრალოდ შეეძლო ეთქვათ უარი ვაშინგტონისთვის და არ გამოხმაურებოდნენ ამ საკითხს ინფორმით, როგორც გამოეხმაურნენ. ტრამპის თქმით, სწორედ ეს გახდა მის მიერ დანიაში დაგეგმილი ვიზიტის გადადების მიზეზიც. Მე ველოდებოდი დანიაში წასვლას, თუმცა მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ გრენლანდიის ყიდვის საკითხი აბსურდი იყო, ფიქრობ, ეს შეუფერებელი განცხადება იყო. Შეეძლო უბრალოდ ეთქვა: „არა, ჩვენ არ ვართ დაინტერესებული“, განაცხადა დონალდ ტრამპმა. ტრამპის მიერ ვიზიტის გაუქმებას გუშინ დანიის პრემიერი მეტე ფრედერიქსენი გამოეხმაურა. მისი თქმით, სამწუხაროა და მოულოდნელი ტრამპის ვიზიტის გაუქმება. „თუმცა ეს არ ცვლის ჩვენ შორის კარგ ურთიერთობებს. რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ დიალოგს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, თუ როგორ შეიძლება განვავითაროთ კავშირები“, აღნიშნა დანიის პრემიერმა. შეგახსენებთ, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიერ გრენლანდიის შესყიდვის სურვილზე გასულ კვირას The Wall Street Journal-მა დაწერა, რასაც დანიელი პოლიტიკოსების უარყოფითი რეაქცია მოჰყვა.